მოგესალმებით, ბატონო ანრი. როდესაც თქვენ საუბრობთ იმაზე, რომ არსებობენ მომიტინგეები, რომლებიც თუნდაც ჩვენას არ იზიარებენ, ეს არის კონსტიტუციით დაცული უფლება, რომ განსხვავებული აზრი და პროტესტის კონსტიტუციური უფლება არის ის ფუნდამენტური ღირებულება, რაც არის ქვეყნის დემოკრატიისთვის მნიშვნელოვანი, ამიტომ კიდევ ერთხელ, როდესაც არსებობს პროტესტის უფლება კონსტიტუციით დაცული, ფიქრობ, რომ ეს უფლება მიუხედავად განსხვავებული პოზიციებისა უნდა იყოს დაცული და თქვენ როდესაც საუბრობთ არაუგიანეს 48 საათისა, აქ ამ შემთხვევაში გაზრდილი არის ჭერი და არავის არ გვეპარება ეჭვი იმაში, რომ ეს იქნება პოლიტიკურად გამოყენებული, იმიტომ რომ პოლიტიკური მართლმსაჯულება არის ის მთავარი გამოწვევა სასამართლო სისტემაში, რომელიც აღიარებულია ჩვენი პარტნიორების მხრიდან სამწუხაროდ. ამიტომ კიდევ ერთხელ ეს არის სწორედ პოლიტიკური ნიშნით მიღებული გადაწყვეტილება იმისთვის, რომ ადამიანები, რომლებიც სამართლიან პროტესტს გამოხატავენ, მაქსიმალურად დავაშინოთ და შევაშინოთ იმისთვის, რომ თქვენ არ შეწუხდეთ. მადლობთ.